ფიზიკური და სიტყვიერი დაპირისპირება ჭყონდიდის ეპარქიაში. დღეს დილიდან სალხინოს მონასტერი დაძაბულობის ეპიცენტრი იყო. ბრევლი და სასულიერო პირები ერთმანეთს ფიზიკურად გაუსწორდნენ. ამ წუთებში ტაძარში წირვას მიტროპოლიტი სტეფანე ატარებს. სალხინოში ჩამოსულები არიან ადამიანების სხვადასხვა რეგიონებიდან. ბზობის დღესასწაულზე სამეგრელოში ჩასვლისკენ მათ ეპარქიის მართველმა მოუწოდა. მეუფე სტეფანესთან დაპირისპირებული სასულიერო პირები მოსალოდნელი დაძაბულობის შესახებ მას ჯერ კიდევ გუშინ აფრთხილებდნენ და მოწოდებდნენ, რომ შედეგებზე პასუხისმგებლობა ამ მოწოდებაზე თავად აეღო. ტაძრის პერიმეტრზე მობილიზებულია პოლიცია. კონკრეტულად რა გახდა დაპირისპირების მიზეზი, ამას ახლა სოფო ჭულუხაძე გვეტყვის, რომელიც მარტვილი და გვერდება პირდაპირ ეთერში. სოფო, გისმენთ. სალხინოს ეკლესიაში, ეკლესიის მიმდებარე ტერიტორიაზე რამდენჯერმე დაიძაბა დღეს დილიდან ვითარება. პირველი დაპირისპირება მოხდა რუსეთში მოღვაწე ბიზნესმენის კლიმენტი კეკუტიას ადგილზე გამოჩენას. წირვის დაწყებამდე განყენებული სასულიერო პირები აცხადებდნენ, რომ ისინი არ აპირებდნენ ხელი შეეშალა დღეს მსახურებისთვის და ამბობდნენ, რომ მეუფე სტეფანას მიეცემოდა იმის საშუალება, რომ მას მშვიდ ვითარებაში ჩაეტარებინა დღეს წირვა, თუმცა ამბობდნენ, რომ ჰქონდათ ერთი პირობა და ამ პირობის თანახმად მათი თქმით ტერიტორიაზე დღეს არ უნდა გამოჩენილიყო ბიზნესმენი კლიმენტი კეკუტია, რადგან მათი განცხადებით სწორედ კეკუტია იყო მთავარი ფიგურანტი იმ დაპირისპირებისა, რომელიც რამდენიმე დღის წინ მოხდა სალხინოს მონასტერში და როგორც უკვე გითხარ სალხინოს ეკლესიაში და როგორც უკვე გითხარით, სწორედ კეკუტიას გამოჩენას მოხდა პირველი დაპირისპირება. სასულიერო პირებსა და მრელს შორის იყო როგორც სიტყვიერი, ისე ფიზიკური დაპირისპირება. შემყერო, შე ალაკაცო, შე გაეტრი, გალე. გაახდეთ ეს ალაკაცო. გაახდეთ ალაკაცებო ჩვენ. ალაკაცებო ჩვენ გაატრია. გაატრიო ეს აქედან. გაატრიო აქედან ძოლე. ელი მეორედ უკვე ვითარება უკიდურესად დაიძაბა მას შემდეგ, რაც ტაძარში მოვიდა მეუფე სტეფანე. ტაძრის შესასვლელთან მას დახვდნენ დასჯილი სასულიერო პირები და ამბობდნენ, რომ მეუფე სტეფანეს ტაძრში და ტერიტორიაზე შესვლის საშუალებას მისცემდნენ მხოლოდ და მხოლოდ მას შემდეგ, რაც ტერიტორიას დატოვებდა ბიზნესმენი კეკუტია. სწორედ ამას მოყვა დაპირისპირება ადგილზე. მეუფე სტეფანე ტაძარში შემოვიდა პოლიციის თანხლებით და უკვე სიტყვიერმა და ფიზიკურმა დაპირისპირება მრევლსა და სასულიერო პირებს შორის გადმოინაცვლა ტაძრის შიდა ტერიტორიაზე და როგორც სასულიერო პირები აცხადებდნენ, მათ სხვადასხვა რეგიონებიდან ჩამოსული ადამიანები ფიზიკურად გაუსწორდნენ. ჩემი, ხო და ჩემი, რაც მოყვა ეს აი ჩემი, აი მაშინ, აი ნუ ეცე, ვიდა ქისაკა, ვეხედავ.
ამ დაპირისპირებების შემდეგ უკვე სასულიერო პირებმა დაშლილმა სასულიერო პირებმა დატოვეს ეკლესიის ტერიტორია და გადაინაცვლეს მონასტერში. მათ თითქმის ეს გადაწყვეტილება მიიღეს ვითარების განმუხტვის მიზნით, რაც შეეხება ახლა აქ არსებულ ვითარებას. წირვა მიმდინარეობს ამ წუთებში. ტაძრის ეზოში მობილიზებულები არიან ადამიანები, რომლებიც საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან მეუფე სტეფანეს მოწოდებით ჩამოვიდნენ დღეს დილიდან. აქ არიან ასევე რიონის ხეობის მცველები და ამ ადამიანების ნაწილი ამბობს, რომ აქ ისინი ჩამოვიდნენ პატრიარქისა და მეუფე სტეფანეს მხარდასაჭერად. ისინი მეუფე სტეფანესთან მივედით, უთხარით ყველაფერი ეს და ტელევიზიამაც აჩვენავთ, ხოვეთ რომ არ მოსულიყო განრიდებოდა ამას, რაც ახლა ხდება, მაგრამ ეს მამ და არის სურვა. ამის შემდეგ ჩვენც აი დაგვანამოსეს, მაგრამ მათმა ისოდა რომ ჩვენ ამაზე არ წამოვიდოდით. მე რა დავთანხმდით ყველაფერზე, კარი გაუღეთ, ბზები მოუმზადეთ, დაიწყო ლოცვა წინა პერიოდი წირვის და ამ მომენტში მოიყვანეს კეკუტია, რამაც გაგვაღეზიანა. კეკუტია არის მიუღებელი, ჩვენი წლების მანძილზე უნდოდა აკავრობის დაპარტნონებდა და იძახთა სოფელ-სოფელ დადიოდა და რა სამონასტრო ადგილია ახო. უნდოდა თვითონ დადიანობა უნდა. კრიმინალი, აი ჩვეულებრივი კრიმინალი და იქაც არ არის კარგი კრიმინალი, იქაც დარღვევები აქვს ძალიან ბევრი. დღეს ჩვენ ვიხილეთ საშინელება ამ დღესასწაულის აღნიშვნის დროს ადამიანები, რომლებიც ეკლესიის მტრები არიან და პარტიის გროვა არიან და ფსევდოპატრიოტები და ფსევდოქრისტიანები, ესენი არიან შეგრებები. ჩვენ ყოველდღურად ვადენთ თვალს ზოგადად განვითარებულ მოვლენებს ეპარქიაში, რაც ხდება. წუხართ ამ ყველაფრის გამო და ჩამოვედით, რომ ეპარქიაში ცხოვრების მშვიდობიანად გაგრძელებას დაუჭიროთ მხარი. ეს არის ჩვენი მიზანი დღევანდელი აქ მოსვლის. არა, ესე მხარებად ავყობთ ჩვენ, უბრალოდ ხედავთ, რომ ესეთი სიტუაცია რო ღელავს მთელი საზოგადოება, ვინც ადევნებს ამ პროცესებს თვალს. ჩვენ მხარებად არავის ავყობთ, ზოგადად გვინდა, რომ მშვიდობიანად მოგვარდეს ეს პროცესი. ეკლესიაში ვართ მოსული და ჩვენ ვართ მრევლი. არავის არ უჭერთ ხალხს, კარგად ზანდებოდ. ა, რა თქმა უნდა, უჭერთ ხალხს პატრიარქს და ჩვენს მეუფე სტეფანეს. პატრიარქსაც უჭერთ, რა თქმა უნდა. პატრიარქსაც უჭერთ. და ყველა ნორმალურმა ქართველმა უნდა დაუჭიროს პატრიარქს. ძალიან გვიყვარს ჩვენი პატრიარქი და ვაფასებ ჩვენ. სალხინოს ეკლესიის წინამძღვარი მამა დანიელი შეგახსენებთ, რომ მეუფე სტეფანემ რამდენიმე კვირის წინ გადააყენა წინამძღვრობიდან და ახლა სწორედ ამ ტაძარში აღავლენს წირვას მეუფე სტეფანე. მიმდებარე პერიმეტრზე კი სამეგრელო ზემოსვანეთის სამხარეო პოლიცია არის სრული შემადგენლობით მობილიზებული, რაც შეეხება დაპირისპირებას. ამ დაპირისპირებასთან დაკავშირებით პოლიციამ უკვე დაიწყო გამოძიება 126 მუხლით, რაც თემას გულისხმობს და უწყების ინფორმაციით ამ წუთებში მიმდინარეობს ინციდენტში მონაწილე პირების გამოკითხვა.